აბა როგორ ახ ახლა კარგად და ფინალამდე როგორ იყავ ვაი მე და გამახსენე თუდა თუდა მიჯერებ გუშინ უყურებ პენლებს პირველად აზავარ იმიტომ რომ ბენჩის უკან გავედი ვერ გაუძელი ბენჩის უკან გავედი ჩავჯექი და სანამ ხალხის რეაქციებზე ვიყავი დამოკიდებული თავიდან ბოლომდე ესე იგი იმით ხვდებოდი რა რეაქციებიც იყო არ იქ არ გინახავს არ არ საერთოდ არ მინახავს მერე მიქაუტაძემ რო აცილავ გასახდელში ჩავედი და იქ უკვე ბოლოს რეაქცია იქ გამოვედი და უკვე პირველი შევეჭიხე სანიო ლატირებულ სანიოლს და მერე უცებ სანიოლი შეშინებული თვალები დავინახე მეთქი რა ხდი გავიხედე უკან ცუნამი მოდის ხალხის და გადახდება მერე აღარ არაფერს ესე იგი მშვიდობა. არა, ეგ ისეთი სასიამოვნო აფექტის მდგომარეობაა, რომელიც ალბათ რა ვიცი, ძალიან ბევრმა გულშემატკივარმა განვიცადეთ. აი პირველად რო გააცნობიერე, აი როცა გაიტანა საქართველოს ნაკრებმა გადამწყვეტი პენალტი, აი რო გააცნობიერე, რომ ბიჭო ევროპაზე გავედით. ანუ რა მომენტი იყო და რას გზნობდი? ეს გასახდელში რო ჩავედით ყველა 90% იძახთა რომ აი ხა ბიჭო რო გაგვეღვიძოს რა უკნათ მე რა ხო? ნაი ჩემთან მაგდროსთან. ვაი მე ეს რა იყო რა. ზოგი იძახთა რა რა ხდება რა აღდა მე ნელ. ხო, არა, იმიტომ რომ ტვინისთვის იყო ძალიან ისეთი მისაღები რა გადასახარში, რომ რაღაც საკუთარი თავისთვის უნდა გეთქვა, ევროპის ჩემპიონატზე გავედით. ანუ ეს რას ნიშნავს? ესე იგი გერმანიაში რომ ევროპის ჩემპიონატი ჩატარდება, ჩვენ ვიქნებით იქ. აი ეგრე უნდა დაგეღეჭა ტვინისთვის, იმიტომ რომ ხა როგორ წყან ის გულშემატკივრობს იგი იტალიას და იმას არა ჩვენ ვართ, ჩვენა ევროპაზე უკვე ჩვენ ვართ. არა ის საოცარი განწყობა და ნუ აი ეს ბედნიერება რაც ხდებოდა მოედანზე რომელიც დასრულდა იმ პიკით რომ ხალხი შევარდა ამას ყველა ხედავდით, მაგრამ გასახდელში რა ხდებოდა აი იმ წამების მერე როდესაც ფეხბურთელები დაბრუნდნენ? გასახდელში ვიხილეთ სურათი რომ ძალიან კარგი მოცეკვავები დააკდა ქართულ ცეკვას. აბა, ამას სახით. რა ასე ასე კარგად ეცეკვა სპორტსმენებს არ მინახავს ხან ყველა ცეკვა ქართულ ტრადიციული დამთავრებული ჩაჩაჩა და ყველა ყველა ეცეკვის. აბსოლუტურად 1-2 რაღაცები გასახდელში გატყდა და ილეცა. მაგრამ შეხოთა შორის ეხა დინამოს თამაში უნდა ყოფილიყო 30-ში, მაგრამ დინამოზე ვეღარ არის, იმიტომ რომ მე მგონი ხო შეუძლებელია უკვე. შეიძლება აღადგინონ, მაგრამ ეხა ჯერჯერობით ვერ არის. არა, საოცარი რაღაცა კადრები კი ბატონო ჩვენც ნახეთ და მე რე კონფერენციაზე სანიელ შეუვარდნენ წლები რაღაც. ერთი მაგარი კადრი იყო კიდე ძალიან თვითონ თამაშის დაწყების წინ. თამაში დაწყების წინ იყო, რომ ყარა მოითხოვა, რომ მე უნდა ვთქვაო რაღაცა მინდა სათქმელი. აი გავდივართ უკვე. ხო. და ეს წრეზე შევიკრიბეთ ყველა და ყარა მთქვა ეგეთი სიტყვები, რომ ბიჭებო, აქ არიანო გუნჩი ყავსო, გურამკაშია, ჯაბაკანკავანი, კაკვეკოესკირი, გიორგი ლორიაო, ამათ შეიძლება შანსი აღარ მიეცეთ მეტი ევროპაზე თამაშისო და ამათ გამო და საქართველოს გამო უნდა დავაწყოთ. ბილეთებზე ხდებოდა საგიჟეთი, იმიტომ რომ ყველას გაცნობიერებული ქონდა რამდენად მასშტაბური და ისტორიული დღე იყო თამაშამდე, თამაშის მერეც და შენ გეწერა სტატუსი ბილეთებთან დაკავშირებით, ესე იგი რა გოზი ვიყო. ძალიან ბევრმა დაგირეკა ალბათ, ხო და შეგაწუხა და თან იმამბის მერე არ მიჯერებდნენ. ხო და მოკლედ აი არ ჩერდებოდა ტელეფონი საერთოდ. აი არ ჩე ჯერ SMS-ებით ხო გაივსო ყველა სოცქსელი. მე რე ხო არ შე მე მგონ TV-ს იმას მომწერა. და მოკლედ კულმინაცია იყო რომ დავხედე ტელეფონს და 94 წლის ბებია ჩემი ზარებია შემოსული ბევრი და რაღაცას ვაკეთებდი მანამდე და რო გადავრეკე მე ბებია ნუ გეშინია ბილეთები არ მინდაო მაგაზი არ წერო აგიტო აგირეკაო კაცო და შემეხმიანებს ოფლი და ყველაზე უცნაური ან ისეთი კრეატიული ან საინტერესო ბილეთის თხოვნას ხო ვერ გამორჩენ ყველაზე კრეატიული ბილეთის თხოვნა იყო სადღაც თქვი კიდეც მე მგონი რომ მოკლედ მეგობარ მირეკა ერთხელ რა უთხარი რომ არა მაქვს ბილეთი მე ნახევარ საათში კიდე მირეკა რომ აი ბილეთი კიდე ნახევარ საათში მირეკა კიდე ნახევარ საათში მირეკა მე მითხრა რომ იქნებ მენეჯერს ხო ბიჭო არა აქვს მე რა ვიცი ყველა პრეზიდენტთან დაწყებული უცე პრეზიდენტ არა არა ვის არა და თამაშის დილით კიდე რეკავს და მეთქი ხარ რა უნდა გოლის ნომერი მომეცი მე უნდა
სკოლის ნომერი რა დგინა მე თქვა ავტობუსს უნდა მოვეკრაო ჩაკნორი ისევით არა მოწია ხა სწავლები ხდებოდა მე რაღაცებს სცენარებს განიხილავდნენ ის ხალხი და ეზომებოდა გაეტეოდა თუ არა იმაში და მოსლანო ერთმა თქვა რომ ევაკუატორი ცოტა ისეთი მეგობარი მყავს ასე თქვა ცოტა ჭაბზონიანია ასე თქვა და ის რომ მოუყვანო რაღაცა ანგრატიო რო გავწიო ის კინებიო და რაღაც სცენარები თქო ატოგენი თქო გახეხო და რაღაც ასწავლებს აკეთებდა არა ნიჭიერი ხალხი იუ არტის ფორმა რო ჩავიცვა და რაღა რა სამედიცინო საქმიანობის გარდა ნაკრებში ასე თქვა პოეზიითაც ხარ გატაცებული ეს პერმა ვიცით უკვე ჩვენ და დღეს რას შემოგთავაზე ო პოეზიის გარეშე ერთ წუთი მოცხოს ხოლმე ერთად იმაში რა ხო ის სიყვარულის გარეშე ის ხალათი დამეჭერსო ისე არა რომ მიურბი ვარ ფეხბურთელისკენ უკვე რამოდენიმე რითმა მომდის თავში სალამ გასაყინთა ну დღეს შევეცდები ამ ფინალურ ეტაპზე და ამ თამაშზე სადაცთან თამაშზე პატარა რაღაც პატარა ნაკვესები რომ მოგახსენო საერთოდ შეიძლება ხო კი ბატონო პირველი ესეთი საბერძნეთი ეძახედა შენ ხარ ჩემი ბატონი 26-ში ქეტირად სოკრატე და პლატონი ეს ხა რითმაში არ ჩამიგდა თორე არისტოტელეც ეტირად ევრიპიდეს ყველა ოდისევსი ჰექტორიც და შემდეგი 120 წუთი ცდილობდნენ გაეტანათ ჩვენთვის გოლი მარა ბოლოს პენალტებში დაუნგრიეთ აკროპოლი აბარა დიდ ტურნირებზე თამაშის ადრე ქონდა შანსი 0 ევროპაზე გაგვიყვანა ვიყოფილა სანიოლი ბრავო შემდეგი შემდეგი ძალიან საჭიროა აბა გადამყიდველებზე ვბრაზობ უფრო სწორად გამიკვირდა ამნაირი ბილოც რომ ყიდი უკეთესი რა იყიდა ეს გამაგებია ხო რა იყიდა მართლაც ვაგრძელებთ ევროპა დაიწყება და წავა ძველებურად შუქში ფინალის ბილეთები დამითრია ზმურადე ჯრა აი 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 აი, სხვაში რა შემადგენი, მაგის დედაბატია, მეონე. ერთი რაც ხაქთ ხო? დევიჯერო, ეხლა მან ეხა. აი, ძმა ხარ, ვიტყვი ხო? ჩელი, ჩელი. ო, გადავიდეთ ეხა კონკრეტულად ფეხბურთელებს. აჰა. მოდი, ეს არის რაღაც ცოტა ინოვაციური რაღაც მუსიკალური პოეზია გაურიე რა. მუსიკლი. ხო, ნახედავა. შიშის ცრემლი თვალებიდან მოდიოდა ღვარა ღვარა ბერძნებმა სტადიონზე რომ დაინახეს ყვარა ყვარა პამ პამ პარა პამ ყვარა ყვარა პამ პამ პარა პამ პარა პამ პარა პამ პამ პარა ყვარა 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 პამ პამ პარა ეგა გიორგი ქოჩორაშვილმა იმნაირი ტენა ყველა ბერძენს ერთიანად ჩაუვარდა ენა აბარა ეგარი ძახნე სტროტომოტის პრეტებოსტურ პეტერტოტის აი პირველი მამარდას მიერ პირველი მოგერიებული პენალტის ცოტა გაზვიადებულ ვერსიას შემოგთავაზებ გისმენთ ისე გადახტა მამარდა დეზერტირებზე დავარდა ისე მამარდასაკებარი აბა მამარდამ ერთი ბურთი აიღო მარცხნივ გადახტა ხელი გაარტყა ერთ ბერძენს ფეხი აუკანკალ და კარში კი არა ხონში დაარტყა ეგრე ახა ერთი ორის ჩემ თავს ვიტყვი ხო შეიძლება ნუ ეხა გეკადრება ყველაფერი შეიძლება აბსოლუტურად ევროპაზეც ვითამაშებთ ერთ ორ თვეში სულ მალე ხედავთ რა ექიმი ვარ და ნაკრებს რა უმკურნალე აბა თავარი შემოგმედი, აქ არის გამარჯვება. კიდე ჩემზე ვაგძლე. აბა რა. ბერძნების უმეტესობა ლენჩივით რატო დარბოდა? მარტივი არის ძალიან. ექიმი არ უარგოდა. სად დავარტყაო დათო? მეკითხებოდა დვალი. მაჟვითქო მე უკარნახე, მე ჩაუკარი დვალი. აა
Da, bolos, miu martau, ce saguarel, ferburteleps, venațuale magat quelas. Gunci quela, janzem cauhart, quela, quengans, genațualet, final și hogawa martle, Europa zeți pe mațalet. Poglește, Sico, dați-mi de drept. Bravo! Bravo, Natrebs! Bravo, Sakartvelos! Bravo, Shen David! Rogorge Katrebs, Pirikit, Madlo, Baro, Asati, Emozilo, Datur, Tuli, Tre, Bismere, Mohodi, Chuentan, Sate, Bismere, Mohodi, Chuentan, Shemogere, Hvala, Nigamon, Pitule, Biwart, Magram, Rastavaria, Kargimi, Zezevit, Imitarom, Tauicalet, Emozilo, Magram, Cink, Ide, Europa, Shemre, Tigwelo, Debadat, Armate, Uzi, Mohodi, Chuentan, Natrebs. Talia, Didi, Madlo, David, Rom, Mohodi,